ნაზულობის გადაბურჩი მაინც შენი იქნებ. იქით იჯდა. მე აქ ვიჯდი. მაგაზე მეტი ყოლა. მეც მეტირება და რატომ ამოვიჩემე, ანუ ეტყობა ვტები და. და ხო იცი რა არ დაიდარგო რა უნდა იგი. ჩართული მაქვს 24-ს და არ დაიდარგო. ეს სკოლაში. всё, აღარ უშენობა და არ დაიდარგოში მესმის ეგეც სიმღერა და ფლიკვი. ხო არ დავეჭ. სიყვარულს შენ ხო იცი რა კუთვნას მაგ კუთვნას რა რა იყო? შენ ხო იცი ბაცო ეს წრეები რომ სიმერისა. აღარ ისეა. დარიჯარო დადირო. ძალიან ნელ-ნელა ამოვდივარ გუბაში. თავი ტკივა ბაცილას. არა. თავი. რა ტკივა შვილის არა. არა. როგორ იწყება ბაცაცო ეგ? არა, ეგრე სიტყვა. მოწოდე. ბატონო. დაკიდე, დაკიდე რაღაცას და კოშმარია ეს რა შემეყარა. ჩვენ ხო ბატონო რა, რაღაც რაც არ ჭირს. ახა შენი განო თელი ჩემ სოფელში ხობა გიტარით. ვისით არის? ე და არა, ტყუილია. რას ვლაპარაკობ? სადა ნახე? ვინ უყურებ? დაგინახე საბა შენ მანქანაში გაგინახე. არა, აქედან გამოვედი და არ ჩანდაო. ჩანდა ჩანდა. იცით რატო? ესე იგი, ფანჯარას რო წევთ თქვენ გარეთ, აი დაჯექ, საით არის ჩხუბი. შენ რა ქონა? შენ არ ქნა შული? ეხლა სანთელი იქნება. ეხლა სანთელი იქნება. სანთელი იქნება ისა. ისე დღეს სოსო, ან შენ. ჭიკა, ზაირა, ზაირა, გემუდარებ ამას რო ამოუღებთ, რა ქენით, იცი? როგორც ნიშადური, ისე აგროსეთ ხაბუნას. მაშინ ორი ნაწილი არის ჭიქა არა. აღარ ჭიქა არ მინდა რა, ეგ უაზრობაა რა. მიღიათ ვერც კი. მერე ზაირა, ბატონო პაპარაცო რა გინდა ჩვენთან ა? პაპარაცი, პაპარაცი. ეს ჩემი ბიჭები ვინ იცის ვინც არიან და. ხო დაუბარე ბიჭები მე. აქედან ლუდი მაქვს დაღეული ეხლა და მე კი არ ცოტა ხალტურას მივდივარ. გავუკეთებ სახეს რას გააკეთებ. ნუ მე რა არის ეს თეთრები? ეტყობა თავზე რომ ეხვია ის გადადის? ხო, აბა. კაი ბავში კი არა. ისაც უნდა იმას გააკეთო. ეხლა კახა არ გამომიყვანოთ. სადა ომაში, საწოლში. შენ და ნინო ჩაიცნოს თელ საერთო. ხო, აგერ არ არის, ფეხზე დამდგარი ყოფილი შენ. სამართალი ყავდა და მე დღეს ვიყიდე იმის, გავიდა გენეცვალე რომ გადასარევი ყოფილა ხის სავარცხლეები. შენი რომ გავარდი მიწის ქვეშაში და ვიყიდე და აი ესე რომ გადავის ეგრევე დავრჩი რა თავში რატო? ჭოჭო რაღაც თქვენი ყიწვები და რაღაც. დამდას მოდის ნუ ესე იგი რუსეთი და ჩვენ ვერა ვართ რა. რაღაცა სისულელეები გვიგონებენ იმის გამო რომ გავიმასავთ. ვაიმე რა გოგო და რა გოგო. დე, მტკივა, დე. ვიცი, დე. იქ ხო აღარ კიდებ ხეს. ხო ესე ნაზად მე თვითონ ესე ხო რომ გეუბნები და შენ თვითონ ვარდები. აი ნახე ფუფალა. ნუ აი კარგი არის. ფუფალა. ძალიან კარგია მერე აი ჯელემ ჯელემ რომ იმდენი ბოლი გაგვიშვია წინა სპექტაკლზე. მე გავიგუდე. დავიგუდეთ ჩვენ. და ეხა რა მოხდა? დედა ეხლა მე თუ დამაწყებინა. გაუშვი, გაუშვიო, გაუშვიო. ჩვენ ხო არ ჩანდით, შანსი არ არის, მაგ პირიქით კაია, პირიქით ისა. ხსნის ეგ იოგებს. კაცო, კაი. კაია კაცო. და სპექტაკლის ბოლომდე ყოფილა ბოლი. მე ისე გავ. ო რა ვქნა ახლა? მაგრამ ესე დღეს არ გაგიკეთებთ ესე. ეს ბაშმაკები ვისგანა გაქვს ნინო? ესა? მე რა პრიჩო? ხო მაგაროა. მოეცა ეხლა საზღვარგარეთიდან. არა, ჩემ კაცს იმას ავქნათ იყოს. აი გაფუჩქნათ. არა, არა. ამერიკიდან. გიზრდი, მართლა ძალიან ლამაზ გახდი ხა არ მინდა რა ეგრე რა. ნუ ესა პომადა შვილი ყავს ჯერ. ისე ჯერ რა გითხრა არის ჟენა. რას გავხარ ნატო, ეხლა როგორ გითხრას? არა, წინასწარმეტყველად რაღაცა ძალიან მოვინდომე და რაღაცა მაკიაჟი გავაკეთე, გამოვედი და ნუ რა ფეისი გაქვს რა. ანუ ხალხი სკდებოდნენ, არ დამამახინჯა. როჟა ფეისი. რა როჟა ფეისი გაქვს. რა თქვა კიდე რა მოხია ბავშვმაც კი გაიგო ღვინოს. ხო, ნუ ის ბავშვი ვიღაცა იყო ძალიან აქტიურობა. გიხდება, იცი რისია? მთელი საბადო გიშლის ჩემ კისერზეა. მაგარია. ეხლა თქვენი შემმა ესე ადვილია? ჩემი შემმა? ხო, გაძნელდება. ძალიან ესე რომ იცი რა, არა, მასე უნდა ილაპარაკო, ეგ შენი ის არის, მაგრამ მე ვამბობ ყველა სიტყვა იყოს გამარტივი. ბდგი, ბდგი, ბდგი? დიახ. ბდგი, ბთქი, ბდგე, ბთქე, ბდგა, ბთქა, ბდგო, ბთქო, თუ ჩამოგივარდებიან. ეს ვაიმე რა საყვარლები და ეს სად მოვედითო? გალი. აი ხო რაღაც მურავიოვა სტილის. ძალიან, აბა რო უთხარი აბა. არა. რა მემართება არა, მაგარი. ხალდონას არ უყურეთ გუშინ? არა, დაგერეკათ ვინმეს რა უბედურებაა მართლა რა. ვაიმე რამ ხელებია რა. ვაიმე ერთი წალი. ერთია? ერთი გვინდა, ერთი უნდა აი. ეს კლიფსია? ხო. აუ რა კაია. და ერთი თუ მოგზვრა მეორე ჯიბეში კი ამოიღე და გაიკეთე აი ეხლა. გაიგე? აბა დამანახე. ვაიმე, ვაიმე! აი ესეთი ჯოჯოხეთინა. გამოიყენე. არა, როგორი კოსტიუმების ხატვარა? მე ჩემ კოსტიუმებს და თიართის ო, კაი რამე. აუ, ესე და ფეისის მენ მერე არ მოიხსნა ეს ოქრო, არ მოიხსნა, ეს გაიკეთე. ეს ერთი იყოს? ერთი იყო, ერთი ჯობია, ერთი. არა, არა, მეორე ძალიან ისეთია. რა ხმაურია? აი ქუსლი. გადამრიე, გადამრიე. ეს უნდა მქონდეს. ამირიე ფიქრები და თუ ლოდის გადაურჩი მუდამ შენი ვიქნები. ვაიმე მთელი დერმაკოლონა ზედ გაყრია გენა. მერე დაფერთხება. მერაბი და მხატვარი იყო რა. ხო და თენგომ დაარქვა ლეონარდო, იმიტომ რომ ლეონარდო დავიხრჩვიო, თეხს არ იბანდა ის გამწარებული ის და ვერ შემოადგავდა შენობაში ფეხს თენგო გადარეული. და დავინჩის მაგას ლეონარდო დავიხრჩვი ერქვა დავიხრჩვი. ვიცი რო ახალგაზრდა. აი რა რა ოიმე რა კაცი კაცული მოსულა. რა სიურპრიზებს მიწყობ? მე თუ გა? რო ყოფილიყავი რაღაც თავზე და ჯეროდი არ გამიშვა რა ვქნა რაცა რა. არა, იცი რა, ესეც ფერადი, ისეც ფერადი აღარ მინდა რა. დილიდა. სერიოზულად? დილიდა. რომ მოვახერხოთ. ოკეი, დაურეკოთ მაიას. მაია. მე მგონი ჯერ ნატო არ გვინდა. ჯერ მაია ის ტექსტი რაც მიდის სპექტაკლში. არა თავის აუ რა იქნება რა არ დამახველოს რა. რომელი საათია კაცო აღარ მე ზურგში ჭვალი, რეპერი ძვალი, დავაი დავიწყოთ ახლა მე და ლექსების წერა. აა შინ ანეკდოტი მოუყევი ბაცაცოს და იმას საკმაკოს მოუყევი, მამ ფული რომ მიცა 100 ლარი მომეცე ბიჭი რომ მივიდა. ებრაელთან მივა თავის შვილთან. მამი 100 მანეთი მომეციო რა, პრაიგრევა წელი უნდა ვიყიდე და შვილო 100 მანეთსაც დაგიმატებ და ვიგრევა წელი იყიდე რა. კაცო გეძახიან. ვიგრევა წელი იყიდე რა. ფინჯანი. დიახ, დიახ. სულ ეს არის ჩემო ელენე. მეც ვერაფერს გეტყვი. შეიძლება ბედმა გაგიღიმოს, შეიძლება არა. ყველაფერი შენზეა დამოკიდებული. კარგად იფიქრე. დიახ. ისა ქალბატონო ზაირა, აი ეს მკითხაობა, მკითხაობა. რა სიტყვა ეს მკითხაობა? Что за მოვლეტო? მე ვარ დიახ. პარაფსიქოლოგი. მე ვარ დიახ. ბიოკორექტორი. ნუ მოკლედ მე ვარ ექსტრასენსი. აი ეს სენსია, აი ეს სენსი, სენსი, ეს სენსაობა იქ ისწავლე. ქართული არა. რაღაცა კარგი და რაღაცა ფირმაო. აი ვა! აი ამას ამბობ. ჩემი შვილი. კიდევ. აი ეს ნატურიდან. ხო, სახლშია. მამამისმა ახალი ტელევიზორი მოიტანა, გააქანა თავის ოთახში და აი ახსა ციცვავ ტელევიზორს და უყურებს 100 სერია, 200 სერია, 300 სერია. ნებათა ღელვა ეს ღელვა ის ღელვა ხიშტი კალი აღარ. და ეს ვატო, ეს ვატო თეატრალურ ინსტიტუტში აბარებ დედა ენაცვალა ეს ეს შენი ქმარი. აი რა ჩემი ქმარი? ხო. რას ფიქრობს? რა ჩემი ქმარი? ოთიკო? ხო, ოტა. არა. ეს რა. ოტიკოს მოწონს ყველაფერი ქართული. ქართული რა? რა და ისა. რა? აი მაგალითად სუფრა მოწონს ქართული. აი მალე კითვრება, ვაიმე ვაიმე. ჩამსმანდე. რა ბრძანი ბატონო? მალე ლიტრაშკა. პეტი შეიძლება არ არიან, მაგრამ მათ უნდა იცოდნენ როგორ უნდა მოგექცნენ. რა თქმა უნდა, იციან, მაგრამ ერთი მითხარი. არა, ერთი მითხარი ვისთვის წვალო? აი ვისთვის? არა, ამათთვის წვალო. არა, შენ გონია რომ ეს სიკეთეა, რომ მთელი დღე ზრუნავ, უსრულებ სურვილებს, თითქოს მათი მონა იყო. მაშინ როცა ისინი მთელი დღე გარეთ დადიან, დროს ატარებენ, გრიალებენ, არავითარ შემთხვევაში ეს დამღუპველია მათთვის ისევე, როგორც შენთვის. ქმრები, ვაჟები, ქალიშვილები ყურადღებას უნდა აქცევდნენ თავიანთ ცოლებსა და დედებს. არ ბრძანელობდნენ, არ ეპყრობოდნენ ცუდად. არ მითხრა ახლა ვერ ხვდები რას გულისხმობ. ერთხელ ხომ უნდა დაიწყე. კი ბატონო. დაიწყი ახლა. დავიწყე ქალბატონო. დიახ, ოღონდ როგორც მე კი არა, როგორც შენ. ჩვენ შევიცვლით ადგილებს, არა, ხასიათს, არა, შინაგან ჰაბიტუსს. შენ იქნები ჩემში, მე კი შენში. კი, მაგრამ ეს ხო შეუძლებელია. ეგ შენთვის. რა იცი? გიცდია ოდესმე. მე არასოდეს. მე კი მიცდია. კარგა ხანი გავიდა მას შემდეგ, მაგრამ მე მგონი ამ საქმეს ელობა. არაფერზე იფიქრო. დამიჯერე მე! დამიჯერე სამუშაო გამოცდება, ბოლო დღე გამოსწორდება, ასე ცხოვრება. რომ იცოდე ჩემი გულის დარდები გეფიცები. შევიცვალეთ იუსგან და მერე როგორ არც მეგონა თუ ეს კიდე შემიძლია. არ მეგონა ეს კიდე შემიძლია. კი, მაგრამ ოთო და ბავშვები ხომ ვერ მიცვალ? აი ეს არის მთავარი, ეს არის რომ ვერ მიხსენიან. კი, მაგრამ უკან თუ არ შევიცვლებით, ეს ხომ კატასტროფა იქნება. აი კატასტროფა. კატასტროფა. იცი რა გითხრა? რა? შენ არა. შენ ახლა ჩემი ცხოვრებით უნდა წადი ნერვები არ გამიშალო, ქალო, წადი დავაი, წადი. აბა, დარეული მაქვს. აი, წავედი ეხლა რა. აი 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 სად მიდიხარ, ჯერ? სასეირნოდ მივდივარ დედა. შენ და სასეირნოდ? ვერ მეტყვი, გაიგე? აი, მითხარი, რა ერქვა დალის რა? დალის რა ერქვა? რა? მოიცა? რა? ამას? ბაჩაჯო? აი, ბაჩაჯოს გასხდა გულებო, აი! მომწონვარ და. აბა ეხლა თქვი ხარები ხატაკი ღოღდაშონ ოღაინელი თქვი აი ოღაინელი! გოგო, ბაქოს კიდე გამახინჯება უდაშო სათო დავეყედა? აი ესე აბა ეხლა, ესე იგი რაღაცა იმას რა გამოფრთხლე თავს როგორ გავუყადრებ მე აი ეხლაც ჩემ ასაკში გუგა ჭედიაზე უკეთეს ავირჩევდი თორე რა ესე ხარაკირის გავიკეთებდე. ისე არ არის რა! რა იყო? რას მიყურებ? რას გევს რა? აი მე რა ფეისი აქეთი არა შეხედე რა. რა მახინჯია მე მაგათად მასეთი ფეისით არა გუგა ჭედიასაც არ დავენახებოდი. ო დავებე რა თავი რა გუგა ჭედიას რა! ასეთი შასინელი! ასეთი შასინელი! შუშურელი. ასეთი შასინელი საღამე თუ შენ ამათი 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 რა არაფერი რა. რა მოხდა? რა გატირებს? რა რა თქვა? თვითონ ნახაო? დიახ, დიახ. ეს როგორ გავიგოთ? მე იმას კითხეთ. ვკითხოთ, ვკითხოთ, ვკითხოთ. ეს ფოტოები ვინ გადმოაგარა? ისა შრი-ლანკაში მიწისძვრა იყო. შრი-ლანკაში რა. ძალიან კარგი. აქ რამ მაგიყვანა შე მადლიანო შე. რატომ სვამ? პრაზნიკია? ვერ გავიგე? რა კაცო, რა ვერ გავიგე, არ შეიძლება. აი, სვამ, აი, აი, ასეთ მდგომარეობაში ჯერ არ ვნახე. აი, ახლა ხომ ხედავ, დედაც მალე ხომ ხედავ რა. აა, ხედავ, ხედავ, ხედავ და არ მომწონს. არ არის კარგი. ოხ, კარგი რა. ძალიან ვაკვირვებ. ოი, ვაიმე, ოთო, დიდი ხანია შენ ჩემი არაფერი გაქვე არა. არ მიყვარს დიახ. სიურპრიზები. მე მომწონს, როცა ყველაფერი წესრიგშია. დიახ. სიტუაცია სტაბილურია. პრობლემები მოგვარებადია. ბიუჯეტში გარღვევა არ გვაქვს. ასფალტი დაგებადია. ჩანჩქერები და ფანტანები მღერადია. და ცეკვადია შანი მანი დუნი ბანა ჰანა ჰუნი ბანა გასწოდა გულა აი სხვათა შორის სადილი არ გინდა. დღეს კლუბში მივდივარ ბილიარდის სათამაშოდ და მერე ალბათ რაღაც ვახშამიც იქნება. Так что, Елена Прокофьевна, есть не хочу. ოი, отлично. მაინც არ მომიმზადებია რა. შენ გინდა სთქვა, რომ დღეს სადილი. არ მოგიმზადებია? მე მინდა ვთქვა, რომ დღეს სადილე არ მომიმზადებე და მესეჯი ვერ გამოგიგზავნე. კარგია, კარგი. მე რა იდიოტია რა. რომ დომებოდა? სადილი რომ დომებოდა, გაბრაზებულია. იცი?